The reason why you would engage international საერთაშორისო კონსულტანტებს მაშინ რთავ პროცესში, როცა საჭიროა ცოდნა, გამოცდილება და უნარები, რომლებიც ადგილობრივად ხელმისაწვდომი არ არის და როცა საერთაშორისო სტანდარტებით მშენებლობაა მიზანი. ბახვი ჰესის პროექტმა საერთაშორისო კონსულტანტები ჩართო ბიომრავალფეროვნების კვლევებში, რადგან საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის სტანდარტების დაცვა იყო აუცილებელი. გარდა ამისა, საერთაშორისო სპეციალისტები ჩაერთვნენ იმ საკითხებში, რომლებიც ადგილობრივმა საზოგადოებამ დააყენა დღის წესრიგში და ეს იყო კუმულაციური ზემოქმედებისა და კლიმატის კვლევების ჩატარება მაღალი რეპუტაციისა და სანდოობის მქონე მკვლევარების მიერ. მოსახლეობის ერთ-ერთი მთავარი შიში უკავშირდებოდა ბახმაროს კურორტის ჰავაზე პროექტის შესაძლო ზემოქმედებას. საერთაშორისო ექსპერტების მიერ დამატებითი კვლევების შედეგად დადგინდა, რომ ბახმაროს კლიმატზე გავლენას ბახვი ჰესი ვერ მოახდენს, რადგან არსებობს დისტანცია კურორტსა და ჰესის შენობას შორის. ასევე, ბახმაროს კლიმატის ფორმირებას განაპირობებს ერთის მხრივ შავი ზღვა, მეორეს მხრივ კი რელიეფი და მთათა სისტემა. Bakhvi 1 and 2 would have any negative impact on Bakhmaro. ბახვი ჰესი.